საღამოშიდობის ეთერშია გადაცემა აქცენტები, მე გაკვესიტაძე ვარ. დღეს ჩვენ ბუნებრიები ვისაუბრებთ იმ მოვლენებზე, რომელიც 26 რუსთაველის გამზერზე განვითარდა და არ შემდგა რევოლუციაზე. ამანამდე ჩაგვრთება ირაკლი ალასანია პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამოშიდობის. ბატონო ირაკლი, თქვენი პოლიტიკური შეფასება მაინტერესებს. ეს იყო ფაქტობრივად ძალიან წარუმატებელი რევოლუციის მცდელობა. ამის შემდეგ ფიქრობ თუ არა, რომ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში დასრულდება ეპოქა რევოლუციური მუქარების და პოლიტიკური ცხოვრების რეჟიმი გადაინაცვლებს, თქვათ, მაგიდასთან, ეს იქნება უფრო დიალოგის ფორმატში და თუ როგორ ელოდებით პროცესების განვითარებას ამ კვირის შემდეგ? დიდი მადლობა ეკა შეკითხვისთვის. მე პირველ რიგში მინდა შევეხმიანო იმ დისკუსიას, რომელსაც უსმენდი ახლა, რომ მიდიოდა თქვენს ეთერში. და მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ სახეზეა, აი აშკარად სახეზეა ხელისუფლების მხრიდან, პოლიციის მხრიდან ისეთი არამხოლოდ თქვა დემონსტრაციის დაშლის ოპერაციაზე საუბარია, აქ არის საუბარი პირდაპირ სადამსჯელო ოპერაციაზე. მე მაქვს ინფორმაცია, რომ მითითება, კონკრეტული ბრძანება იყო გაცემული, რომ გაეტარებინათ ქალები, ჟურნალისტები, თუმცა ჟურნალისტებიც მოყვნენ ამ, ასე ვთქვათ, რეპრესიის ქვეშ, მაგრამ მამაკაცები, ვინც კი იქ იყვნენ, სამაგალითოდ არაადამიანურად დაესაჯათ და ეს გვაქვს დღეს სახესე. ამიტომ მე მგონი პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რატომ გადაიზარდა, თქვათ, მათი გადმოსახედიდან არასამართლებრივი მიტინგის დაშლა უკვე კონკრეტულად ანგარიშსწორებაში საკუთარი მოქალაქეების და ადამიანების მიმართ. სწორედ ამიტომაც გამოთქვით ჩვენ მოსაზრება, რომ აუცილებელია ჩატარდეს მასშტაბური გამოძიება. გამოძიება იმიტომ უნდა ჩატარდეს პირველ რიგში, რომ ამას მოითხოვს სამართლიანობა, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც დაშავდნენ, ისინი ეძებენ თვითონ ახსნას და კითხვები აქვთ, თუ რატომ მოეპყრო მათ საკუთარი ხელისუფლება ესე სასტიკად და მეორე. ეგეთი რამე რო აღარ განმეორდეს. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩატარდეს გამოძიება და ჩვენ შევთავაზეთ საზოგადოება, რომ სწორედ საპარლამენტო საგამოძიება კომისია შეიქმნას. ეს ჭირდება ყველას. ეს პირველ რიგში ჭირდება ჩვენ საზოგადოებას. ბატონო ირაკლი, ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ნაწილს თქვენი შეკითხვა და შეკითხვაზე კი პასუხობ თუ შეიძლება. კი ბატონო, მაგრამ მოდი მაშინ ეს დავასრულოთ, ეს თემა რომელიც შეფასება, რომელიც პოლიტიკური შეფასება, რომელიც მე არაერთხელ გავაკეთე. ეს არის ის, რომ ჩემი აზრით ამ ტრაგედია მაინც უნდა დაგვანახოს ყველას, რომ ძველებურად, ძველი ხერხებით პოლიტიკის კეთება საქართველოს უნდა დასრულდეს. პირველ რიგში უნდა გამოვიდეთ მართლა მოჯადავებული წრიდან 20 წლის შემდეგ მაინც ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვების, რომ ხელისუფლების ცვლა ძალადობით და რევოლუციებით აღარ უნდა მოხდეს. ამ ტრაგედიამ ჩვენ ყველა პოლიტიკური ძალა, ვისაც აქ პასუხისმგებლობა ხელისუფლებაშია ის თუ დღეს ოპოზიციაში, უნდა გავერთიანდეთ და ერთად გავაკეთოთ განცხადება, რომ აღარასოდეს ჩვენს ქვეყანაში აღარ შევცვლით ხელისუფლება ძალადობის გზით. ამან შეიძლება გააჩინოს ამ ტრაგედიამაც და იმანაც, რაც მოხდა, შეიძლება გააჩინოს რეალურად ახალი სივრცე, ახალი დასაწყისი ქართულ პოლიტიკაში და სწორედ არის ეს მზაობა ქართულ პოლიტიკოსებში, ბატონო ირაკლი. ოპოზიციური რვიანიც და მთელი საზოგადოებაც. არის ესეთი მზაობა? არის ესეთი მზაობა დღეს ქართულ პოლიტიკოსებში? კი, მე ვგრძნობ ესეთ მზაობას, ესეთ პოლიტიკურ სიმწიფეს საზოგადოებაშიც და პოლიტიკურ ძალებშიც, იმიტომ რომ ფაქტია ერთი, რომ ჩვენ თუ იგივე გზით ვიარეთ, ისევ გაუტანლობით, ისევ ერთმანეთთან დაპირისპირებით გავაგრძელებთ პოლიტიკის კეთება, ამას შედეგი არ მოყვება და ჩვენი სახელმწიფო და სახელმწიფოებრიობა დასუსტდება. მაგრამ სწორედ სამართლებრივი სახელმწიფო რო შევქმნათ, პირველ რიგში უნდა ვისწავლოთ პასუხისგება. ასე რომ ყველა ვინც დამნაშავეა, ვინც გამოიყენა ესეთი არაპროპორციული, გადაჭარბებული, რაც გინდა დაარქვით, მაგრამ სასტიკი ძალა საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც პრაქტიკულად დაშლილი იყო მიტინგი და შემდეგ კიდე უფრო მეტ ძალადობას ჰქონდა დაკავებულებზე, სწორედ და დაკავებულ დემონსტრანტებზე ხელისუფლების მხრიდან ადგილი, ეს უნდა იყოს გამოძიებული. სამართლიანობა მოითხოვს ამას. თქვენ ამბობთ, რომ სამართლებრივი სახელმწიფოში საჭიროა ყველა მაგოს პასუხი თავის ქმედებებზე. ვინ იყო ამ შემთხვევაში ძალადობის მაპროვოცირებელი? მაშინ, როდესაც იყო ძალიან ნათელი, ამაზე ახალგაზრდა იურისტებმაც გააკეთეს განცხადება და ამ განცხადების გარეშეც ნათელი იყო, რომ მიტინგი 26-ში იქნებოდა უკანონო. ნინო ბურჯანაძე ამბობდა, რომ ცემა მორევაზეა, რომ იქ პოლიციელებს დახვდებოდნენ კუნთმაგარი და გულანთებული ბიჭები. ეს არის მისი სიტყვები. ამ და ის ამბობდა, რომ მიტინგი არ უნდა დაშლილიყო. ვინ იყო მაპროვოცირებელი ძალადობის?
როდესაც ვსაუბრობ ჩვენს გამოძიებაზე და გამოძიება რომ უნდა ჩატარდეს, ეს ნიშნავს რომ ყველა მხარე, ვინც ამ დანაშაულში თანამონაწილეა, პირველ რიგში სიმართლე უნდა დადგინდეს და დაისაჯოს. მე პირდაპირ ვთქვი პირველივე დღეებში, რომ უპასუხისმგებლო და უტიფარი პოლიტიკოსების ბრალია ის, რომ ესეთი დაპირისპირება და ესეთი ძალადობა მოყვა სწორედ ამ მოვლენებს, რომელიც ვითარდებოდა ჩვენთან ამ დღეების განმავლობაში ქუჩაში. მაგრამ ეხა ერთი რამე მინდა თავად თქვენ კითხოთ, ეკა. ადამიანები, რომლებიც არ ვამბობ ორგანიზატორებზე, იქ მივიდნენ იმის გამო, რომ არ უჭირთ ყოველდღიურად ლუკმაპური იშო, რომ ვერ პოულობენ სამუშაო ადგილებს, სოციალურად არიან გაუსაძლის მდგომარეობაში და მივიდნენ იქ, რომ საკუთარი პროტესტი გამოეხატათ. მე დარწმუნებული ვარ, უდიდესი ნაწილი იქ არ იყო მისული იმისთვის, რომ მოლოდინი ჰქონდათ სწრაფი ხელისუფლების სრულებისგან გადატრიალების. ეს იყო მოწოდება უკაცრავად, ბატონო ირაკლი. ეს იყო მოწოდება უკაცრავად. ხელისუფლება, რა თქმა უნდა. თქვენ მეკითხეთ, ეს იყო მოწოდება, რომ ამ აქციებით უნდა შეცვლილიყო ხელისუფლება. ამ აქციებზე არ ყოფილა სოციალური პროტესტი. მოდით ფაქტებით ვილაპარაკოთ, ეს არ არის შეფასება. ები ხო ფაქტი არის ის, რომ ნინო ბურჯანაძე ამბობდა, რომ ხელისუფლებას დაასრულებდა ამ აქციებით და ის გამოიყენებდა ყველა ძალას იმისათვის, რომ ხელისუფლება დაესრულებინა. არის თუ იყო თუ არა, არა, პასუხისმგებლობა ეცემა რა თქმა უნდა ორგანიზატორებსაც. არჩევანი გააკეთეს თუ არა, თვითონ ამ ადამიანებმა, როდესაც ისინი დარჩნენ მიტინგზე, ბატონო ირაკლი. ერთი წამით მე მინდა გიპასუხოთ, მაგრამ დღეს, როდესაც ვისმენთ და გვაჩვენებენ გარკვეულ ჩანაწერებს. რატო არ შეიძლებოდა თუ კი ეს ჩანაწერები არ რეალური და მткиცებულებით ხასიათს ატარებს და შენახულია საგანგებოდ ხელისუფლების მიერ. რატო არ შეიძლებოდა, რომ ეს მткиცებულებები ეჩვენებინათ მანამდე? თუ კი ამაში დარწმუნებულები არიან თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები, რატო შეინახეს ეს? მე მაქვს ეს კითხვა ხელისუფლებასთან. ინფორმირება, რატო არ მოახდინეს ჩვენი საზოგადოების? მე დარწმუნებული ვარ, რომ რეალურად მткиცებულებები გაემჟღავნებინათ, დიდი ნაწილი იქ მისული საზოგადოების არ დარჩებოდა იქ. აქ არის საუბარი, რომ ხელისუფლება იყო ჩასაფრებული. ხელისუფლება ელოდებოდა სწორედ ასეთ პროვოკაციას და ამ შემთხვევაში ორგანიზატორების და ხელისუფლების ტაქტიკური ამოცანები ერთმანეთს დაემთხვა. მაგრამ ხელისუფლებამ გააკეთა თუ არა ყველაფერი იმისათვის, რომ პასუხი გასცეს. თუნდაც შეთავაზებით, რომ ეს მომიტინგეები გადასულიყვნენ სხვა ადგილზე, რომ ეს პროვოკაცია თავიდან აეცილებინა. იქ მივიდა მერის წარმომადგენელი და თხოვა, რომ ნებისმიერ სხვა ადგილს დაუთმობდნენ მომიტინგეებს. აქ ჩვენს წინ იყო რამდენიმე დღის განმავლობაში ქუჩა გადაკეტილი და ამას არ მოყოლი არავითარ ესეთი დარბევა ხელისუფლების მხრიდან ქუჩის გახსნის მცდელობით. ამ შემთხვევაში მაინც თქვენი აზრით, ვისე მოდის პოლიტიკური პასუხისმგებლობა? ბატონო ირაკლი. პოლიტიკური პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფალს. მან ვერ უზრუნველყო ჩატარება ამ ოპერაციის ისე, რომ იქ არ ყოფილიყო მსხვერპლი და არ დაშავებულიყო ათობით და ასობით ადამიანი. მე თავად მაქვს ეკა ჩატარებული დაგეგმილი და განხორციელებული სპეციალური ანტიტერორისტული ოპერაციები. და მე ვიცი, როგორ უნდა მოამზადო შენ სპეციალური დარიშულების რაზმი, რომ იქ უდანაშაულო ადამიანი არ მოყვეს მსხვერპლად ამ ოპერაციას. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს სულ სხვა რაღაცასთან. აქ იყო პირდაპირი ბრძანება გაცემული, რომ გაეშვათ ჟურნალისტები, ქალები, ასაკოვანი ხალხი, მაგრამ ახალგაზრდებს და მამაკაცებს გასწორებოდნენ განსაკუთრებული სისასტიკით. აი ამ ინფორმაციის გადამოწმებას და ზოგადად სიმართლის დადგენას ჭირდება საგამოძიებო კომისიის შექმნა, რომ სამართლებრივი შეფასებაც მიეცეს არამხოლოდ პოლიტიკური ამოვლენას. ეს გვჭირდება კიდევ ერთხელ გავემეორებ ეკა იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში აღარ განმეორდეს ესეთი შეცდომა, აღარ განმეორდეს ეგეთი ტრაგედია. ამაში ხო ყველა ერთსულოვანი ვართ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ტრაგედია უნდა გააჩინოს ეს შესაძლებლობა, სწორედ ახალი, ახლებურად ვაკეთოთ პოლიტიკა და პოლიტიკის კეთება უნდა გააგრძელოს პოლიტიკოსებმა, იმათ, ვისაც აქვს პასუხისმგებლობა და ვინც მოიპოვებს ხალხის ნდობას. და თავარი დღეს, რაც უნდა ვაკეთოთ, არის სწორედ იმ ადამიანებს, ვისაც ამდენი შეკითხვა აქვს ამ ოპერაციასთან დაკავშირებით, პასუხი გავცეთ რეალური გამოძიებით. და ძალიან მოკლედ, თუ შეგიძლია მიპასუხოთ, თქვენი აზრით, ყველაფერი ამის შემდეგ არის თუ არა ნინო ბურჯანაძის ადგილი ქართულ პოლიტიკაში? მე ვთვლი ზოგადად, რომ ახლებულ პოლიტიკას, რომელსაც მე ვცდილობ, რომ საფუძველი ჩაუყარო ჩემს პარტნიორებთან ერთად, ჭირდება პასუხისმგებლობის მატარებელი ადამიანები. ჭირდება ისეთი ადამიანები, ვისაც წარსულში არ აქვს ისეთი რამ გაკეთებული, რაც მათ სანდოობას კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს. მე ვთვლი, რომ სწორედ ახალი პოლიტიკოსების დრო მოვიდა, ახალი პოლიტიკური აზროვნების დრო მოვიდა და საზოგადოება სწორედ ამას ფიქრობს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ბატონო ირაკლი ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, ეს იყო ირაკლი ალასანი.